კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. ამერიკელი სენატორები თბილისში არიან საქართველოს მხარდამჭერი რეზოლუციის ავტორი ჯინ შაჰინი, დემოკრატი კრის მერფი და რესპუბლიკელი რობ პორტმანი მაღალი რანგის შეხვედრებს გამართავენ. შეხვედრებზე განხილვის მთავარი თემა იქნება ამერიკა საქართველოს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის სამომავლო მიზნები და პრიორიტეტები. ასევე საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი და ის მისწრაფებები, რაც ჩვენს ქვეყანას აქვს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე. ამერიკის ახალი მთავრობის ადმინისტრაციის პირობებში ეს კონგრესის დელეგაციის პირველი სტუმრობაა საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანი და დროულია ამერიკელი სენატორების ვიზიტი საქართველოში. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს ძალიან მტკიცე მხარდაჭერის კიდევ ერთი გამოვლინება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამომდინარე იმ გამოწვევებიდან, რომლის წინაშეც საქართველო დგას და ამერიკელი სენატორები, როგორც სენატორი შაჰინი, ასევე სენატორი პორტმანი არიან მტკიცე მხარდამჭერები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, მისი ევროატლანტიკური ინტეგრაციის. ჩვენთვის ეს დღეობით არსებული გამოწვევების ფონზე, რაც უკავშირდება რეგიონში გართულებულ ვითარებას, რაც უკავშირდება პოსტპანდემიურ ეკონომიკურ გაჯანსაღებას, ამ თვალსაზრისით მათი მხარდაჭერა იქნება მნიშვნელოვანი, მით უმეტეს გათვალისწინებით იმ ფაქტისა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატების კონგრესში იწყება როგორც აპროპრიაციის, ასევე თავდაცვის ავტორიზაციის აქტების განხილვა და ამ თვალსაზრისით მათთვის ინფორმაციის მიწოდება საქართველოს უმაღლეს ხელისუფლებისგან იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ორპარტიული მხარდაჭერა ვაშინგტონიდან და სტრატეგიული პარტნიორობის უმაღლესი ნიშნული სწორედ ამ ორი ფაქტის დადასტურებად მიიჩნევენ თბილისში დელეგატების ჩამოსვლას. ვიზიტს მართავ გუნჩი პარტნიორი ქვეყნის მორიგ მხარდაჭერად აფასებენ და აცხადებენ, რომ მათთან შეხვედრისას სხვა საკითხებთან ერთად საუბარი შეეხება გეოპოლიტიკას, რუსეთის აგრესიის მიმართ საქართველოს ქმედებებსა და კოორდინაციას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. ამასთან საქართველოში მიმდინარე პროცესებს, საარჩევნო და სასამართლოს რეფორმას. როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, მნიშვნელოვანია საუბარი იყოს იმაზე, თუ როგორ სრულდება შარლ მიშელის დოკუმენტში გაწერილი პუნქტები. ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან აქტიურად იყო ჩართული მოლაპარაკებების პროცესში და მხარს უჭერდა შარლ მიშელის ინიციატივას მედიაციის პროცესიდან დაწყებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორ სრულდება იქ ჩამოთვლილი პუნქტები. ამაზე ვესაუბროთ ჩვენს პარტნიორებს. მე პირადად ვაპირებ, რომ ვესაუბრო საარჩევნო რეფორმის მიმდინარეობაზე და ამით ნამდვილად მოვიწონებ თავს, ვინაიდან ჩვენი პარტია იყო თავიდან ბოლომდე და არის ჩართული საარჩევნო რეფორმის განხორციელებაში და ასევე ქვეყნის წინაშე მდგარი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა, ეს არის მართსაჯულების რეფორმა. საუბარი სავარაუდოდ შეეხება პირველი გეოპოლიტიკას, მეორე რუსეთის წინააღმდეგ, რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ საქართველოს ქმედებებს და კოორდინაციას ამერიკასა და საქართველოს შორის, საქართველოში მიმდინარე რეფორმებს და რა თქმა უნდა, ძირითადად შეეხება საარჩევნო რეფორმას, სავარაუდოდ სასამართლო რეფორმას და ასევე იმ პოლიტიკურ პროცესს, რასაც ადგილი ჰქონდა 2020 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. გასაკვირველია, შარლ მიშელის დოკუმენტზეც იქნება საუბარი აუცილებლად, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი, ევროკავშირის ეს დოკუმენტი არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იმ მთავარი სტრატეგიული თემებისა, რომელიც ახასიათებს საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების და თუნდაც საქართველო-ევროკავშირის თანამშრომლობას, ან მეტად მნიშვნელოვან რეგიონში და გამოწვევებით სავსე რეგიონში. ეს არის ერთგვარი მესიჯი ჩვენი ჩრდილოელი მეზობელისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ მიატოვებს საქართველოს არცერთ შემთხვევაში და რა თქმა უნდა არის გზავნილი იმ საზოგადოებისთვის, რომელსაც სურს, რომ ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობა საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების გადავიდეს კიდევ უფრო მაღალ ფაზაზე. მაღალი რანგის შეხვედრებს თბილისში რამდენიმე წუთში დაიწყებს უკრაინის პრემიერ-მინისტრიც, რომელიც საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. დახვედრის ოფიციალური ცერემონია მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართება და მას იმედის მაყურებელს პირდაპირ ეთერში შევთავაზებთ. დენის შმიგალი ქართველ კოლეგას ირაკლი ღარიბაშვილს შეხვდება. აუდიენციაზე საუბარი იქნება ორი ქვეყნის ურთიერთობის დღის წესრიგის ყველა ძირითად მიმართულებაზე. ყურადღება გამახვილდება საქართველოსა და უკრაინის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისა და
ამ მიმართულებით კიდევ უფრო ეფექტიან თანამშრომლობაზე. პირდაპირ ის შეხვედრის შემდეგ მოლაპარაკებები გაფართოებულ ფორმატში გაგრძელდება, მოგვიანებით პრემიერ-მინისტრები მედიისთვის განცხადებასაც გააკეთებენ. ვიზიტს წინ უძღოდა მაისში მეგობარი ქვეყნების პრემიერ-მინისტრების შეხვედრა ვიდეო კონფერენციის ფორმატში, რა დროსაც ირაკლი ხარიბაშვილმა დენის შმიგალი საქართველოში მოიწვია. საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში უკრაინის პრემიერი ასევე შეხვდება პარლამენტის თავმჯდომარეს და კათოლიკოს პატრიარქს. Ukrainian Premier Minister's visit არის დასტური ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გამითარების. მოგეხსენებათ, რომ ბოლო პერიოდში ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა განსაკუთრებული დინამიზმით გამოირჩევა, რასაც მეტყველებს მაღალი დონის ვიზიტები. ეს ვიზიტები მომავალშიც გაგრძელდება, მაგრამ პრემიერ მინისტრის ვიზიტის დროს, რა თქმა უნდა, ძირითადი აქცენტები გაკეთდება იმ საერთო გამოწვევებზე, რომელიც გვაქვს ჩვენს და უკრაინასაც. რა თქმა უნდა, საუბარი იქნება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციაზე, ასევე რეგიონალური უსაფრთხოების თემატიკაზე. ვისაუბრებთ ორმხრივი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებაზე, ტურიზმის განვითარებაზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ორ ქვეყანას შორის სამთავრობოთა შორისო ეკონომიკური კომისიის მუშაობის აღდგენა, რომელიც გარკვეული პერიოდის შემდეგ იყო დაპაუზებული და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვიზიტის შედეგად თავრობათ შორისო ეკონომიკური კომისიის მუშაობა კიდევ უფრო მეტი ეფექტურობით შეუდგება მომავალი საქმიანობის განხორციელებას და დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრები, ასევე საქართველოს ხელისუფლების აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრები გამოიღებს მნიშვნელოვან კონკრეტულ შედეგებს. საქართველოს ოფიციალურ ვიზიტს განაგრძობს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტიც. მისი წარმომადგენლები დღეს ქართული ეთნების თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს შეხვდებიან. შეხვედრის ის ემზადებიან საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებიც, რომლებიც დელეგაციის წევრებს მიშელის დოკუმენტის პუნქტების შესრულებასთან დაკავშირებით საკუთარ ხედვებს გააცნობენ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრები უკვე შეხვდნენ პარლამენტის თავმჯდომარეს და პრემიერს. ვიზიტისას მიღებულ ინფორმაციაზე დააყრდნობით, მონიტორინგის კომიტეტი საქართველოსთან დაკავშირებით ანგარიშსმო ამზადებს. ევროსაბჭოს მონიტორინგის ჯგუფთან შეხვედრაზე მთავარი, რა თქმა უნდა, დღის წესრიგში იქნება საარჩევნო კოდექსის ცვლილებები, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს რიგი შენიშვნები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი მოსამზადებლად ადგილობრივი არჩევნებისთვის. საუბარი გვექნება ასევე იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს აქვს მიშელის დოკუმენტის შესრულებას. მივაწვით ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ, როგორ წარმოადგენთ თვითონ პარლამენტში ოპოზიციის როლის გაძლიერება, შარლ მიშელის დოკუმენტ გათვალისწინებული კომიტეტებთან მიმართებაში ვის რა ხედვა? ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით მათ ვიზიტს და ეს არის მნიშვნელოვანი, რამე თუ ჩვენ ვაჩვენოთ რა მიმართულებით გვაქვს პროგრესი. შესაბამისად, ინფორმაციის ურთიერთგასვლა მიმდინარეობს არა მარტო პოლიტიკურ სიტუაციაზე, არამედ იმ მნიშვნელოვან საქმიანობაზე, რომელიც ამ შემთხვევაში საპარლამენტო საქმიანობასთან არის დაკავშირებული, ასევე ის რეფორმები, რომელიც პარლამენტის ინიცირებდა და მართველი გუნდის ინიცირებდა რებით ჯერ კიდევ შარლ მიშელის დოკუმენტამდე, დოკუმენტის ხელმოწერამდე დაიწყო. საკანონმდებლო ბაზასთან დაკავშირებით იქნება საუბარი საარჩევნო სისტემასთან და იმ ცვლილებებთან, რომელიც კონსტიტუციაში უნდა მოხდეს. რასაკვირველია, თანამშრომლობის პარტიებს შორის თანამშრომლობის თემაც მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც აინტერესებს ყველას გარდა ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის. არიან ისეთი არამოსურნეები, რომ საქართველო არ გახდეს ევროსაბჭოს და ევროკავშირის წევრი და გამომდინარე აქედან ამის საწინააღმდეგო ძალიან აუცილებელია, რომ ევროკავშირის და ევროსაბჭოს შეიძლება ბევრი წარმომადგენელი იყოს საქართველოში იმისთვის, რომ სანდოობა საზოგადოებაში გაიზარდოს ევროკავშირის და ზოგადად ევროპული ქვეყნების მიმართ. საგამოძიებო კომისიის ფორმატში დღეს შემთხვევითობის პრინციპი ჩერჩეული უბნების გადათვლა დაიწყება. კომისიის თავმჯდომარის გივი მიქანაძის ინფორმაციით გადათვლა ორ ოთახში ერთდროულად განხორციელდება, ასევე შემთხვევითობის პრინციპი ჩერჩეული 12 მთვლელის მიერ. ისევ განცხადებით, პროცესი სრულად გამჭვირვალე და ლაივსტრიმით უზრუნველყოფილი იქნება. ამასთან კომისიის წევრები ოპოზიციის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ მოუწოდებენ ჩაერთონ აღნიშნულ პროცესში. ვიწყებთ შემთხვევითობის პრინციპით შერჩეული უბნების გადათვლას. უბნების გადათვლა წარიმართება ორ ოთახში ერთდროულად. უზრუნველყოფილი იქნება ლაივსტრიმი მუდმივად.
მათ შორის იმ პერიოდში, როდესაც შესვენება გამოცხადდება, ასევე ღამის პერიოდშიც. ამასთანავე მედიას ექნება ნებისმიერ დროს სრული დაშვება ორივე ოთახში, როგორც კამერებს, ასევე ჟურნალისტებს, რომ დააკვირდნენ მიმდინარე პროცესებს. გადათვლას განახორციელებენ ასევე შემთხვევითობის პრინციპით შერჩეული 12 პროფესიონალი მთვლელი, რომლებიც ორ ოთახში 6-6 იქნება გადანაწილებული და ამ პროცესს მეთვალყურეობას გაუწევს კომისიის ორ-ორი წევრი, ერთი უმრავლესობიდან, ერთი ოპოზიციიდან. პარტია ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შედის, მაგრამ მიშელის მედიაციით მომზადებულ დოკუმენტს ხელს კვლავ არ აწევს. როგორც ამ პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, მონაწილეობას მიიღებენ ყველა იმ საპარლამენტო საქმიანობაში, რომლის უფლებასაც საპარლამენტო რეგლამენტი მისცემთ. ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელის არ მოწერა მათთვის დესტრუქციულ ქმედებებზე მიანიშნებს. პირველივე სესია კვარცლების სამშაბათს არის დანიშნული და ჩვენ უკვე ვიქნებით წარმომადგენლები პარლამენტში. ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას მთლიანად ყველა იმ საპარლამენტო საქმიანობაში, რომელსაც ჩვენ გვაძლევს საშუალებას საპარლამენტო რეგლამენტი. დანაშაულის ხასიათია თვითონ იმდენად დიდი და იმდენად მასშტაბური და გაქანება ნაცმოძრაობისა იმდენად მასშტაბურია დესტრუქციის თვალსაზრისით, რომ არა მგონია, არც უშვებ, რომ მათი პარლამენტში შემოსვლა მოემსახურება საუკეთესო მოსაზრებების ჭიდილს, თქვათ, ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის, ქალაქთების, კულტურისა, ნებისმიერ სხვა საკითხთან დაკავშირებით. ასე რომ უნდა მოველოდოთ მათგან დესტრუქციას. ნაციონალურ მოძრაობამ უარი განაცხადა მიშელის დოკუმენტზე, ხელმოწერაზე, და ეს ნიშნავს, რომ ამ დოკუმენტს ბუნებრივია თქვენ იცით, რომ ქვია საქართველოს მომავლისთვის, საქართველოს წინსვლისთვის, და როდესაც ნაციონალური მოძრაობა პასუხისგებლობას არ იღებს ქვეყნის მომავალზე, არაწერს ხელს ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, ბუნებრივია, რომ ნაციონალური მოძრაობა არის მარტო დარჩენილი მიხეილ სააკაშვილთან ერთად და მათი დღესდღეობით არის დესტრუქცია. რიონის ხეობაში პროტესტი გრძელდება. აქტივისტებს სოფელ ნამოხანამდე მისასვლელი ყველა გზა გადაკეტილი აქვთ და კაროები 4 სხვადასხვა ადგილასაა განთავსებული. აქციის მონაწილეები კომპანია ენკას ტექნიკას გადაადგილების საშუალებას ისევ არ აძლევენ. ყოველ ღამე აქტივისტები ტრადიციულად ხმაურიან აქციას მართავენ. ადგილზე უსაფრთხოების მიზნით კვლავ რჩებიან სამართალდამცველები. ხედავთ, რომ კომპანიას ნელ-ნელა ეწურება ის მარაგები, რაც შეტანილი ქონდა ხეობაში. დავაბრუნეთ კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, მოსული ტრაილერი, რომელსაც მცდელობა ჰქონდა შეეტანა საწვავი ხეობაში. ანუ ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ პრაქტიკულად დაიძაბა აქ სიტუაცია ამ მიმართულებით. ალბათ უნდა ველოდოთ კიდე გარკვეულად აი მათი მხრიდან მცდელობებს ხეობაში შესვლის. ქუთაისის საქალაქო სასამართლომ პოლიციელის შეურაცხყოფისთვის დაკავებულ ირაკლი მუკვანიანს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. გამოძიება ბრალდებულს 29 მაისს მომხდარი დაპირისპირების დროს პოლიციელის ფიზიკურ შეურაცხყოფას ედავება. ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც ნამოფანჰესის მოწინააღმდეგეების სამართალდამცველების კორდონის გარღვევას ცდილობდნენ. დაცვის მხარე პატიმრის დარბაზიდან გათავისუფლებას ეთხოვდა, თუმცა მოსამართლე მათი შუამდგომობა არ დააკმაყოფილა. ადვოკატის ინფორმაციით მუკვანიანი ბრალს არ აღიარებს. პროცესის მიმდინარეობისა სასამართლოს ეზოში დაკავებული სახლობლები და ეკრეწოდებული რიონის ხეობის მცველები უყაფებოდნენ. სასამართლომ დააკმაყოფილა ბრალდების მხარეს შემდგომობა ახვეთის მონაწილეების სახით ჩვენ დაცვის ხოფისათვის პატიმრობის შეფარდების შესახებ, რასაც კატეგორიულად არ ვეთანხმები. გვაჩნია არანაირი აუცილებლობა ჩვენი დაცვის ხოფის მიმართ პატიმრობის გამოყენების არ არსებობდა, არ ვეთანხმებით და შესაბამისად ვაპირებთ გავასაჩივროთ აღნიშნული გადაწყვეტილება. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება. მე კი შეგახსენებთ, რომ იმედი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ უკრაინის პრემიერ-მინისტრის დახვედრის ოფიციალურ ცერემონიას.